საავადმყოფო ორგანიზაცია უჩანანუაშვილის გადადგომას ითხოვს მათ სახალხო დამცველის ოფისთან აქცია მოაწყეს. როგორც მათ განაცხადეს, სახალხო დამცველი მხოლოდ LGBT პირების უფლებებს იცავს და იმ დროს, როდესაც მთელი მსოფლიო რელიგიურ და ეთნიკურ ნიადაგზეა დაპირისპირებული, საქართველოს სახალხო დამცველი წლებია ამ მიმართულებით ანტისახელმწიფოებრივ საქმიანობას ეწევა. არასამთავრობოებმა სახალხო დამცველის წინა წლის ანგარიშიც გააპროტესტეს და აღნიშნეს, რომ დოკუმენტის მიხედვით სახალხო დამცველი ბავშვებს ტაძრებში შესვლას ის ანთებას და ლოცვას უკრძალავს. აღნიშნულ ბრალდებებს სახალხო დამცველის აპარატიდან უპასუხეს. ქობულეთში ჩამდინარე წყლების გამწმენდი ნაგებობების მშენებლობა დაიწყო. პროექტის ფარგლებში აშენდება გამწმენდი ავზი და მოწესრიგდება მიწისქვეშა კომუნიკაციები. ამავე დროს გამწვანდება და კეთილმოეწყობა მიმდებარე ტერიტორია. მშენებლობის დასრულების შემდეგ ჩამდინარე წყლები პერმანენტულად გაიწმინდება, რაც ზღვაში მინიმუმამდე შეამცირებს დაბინძურებული წყლის მოხვედრას. პროექტის მიმდინარეობის პერიოდში ეტაპობრივად 300-დან 400-მდე ადამიანი დასაქმდება. ჩვენ 9 არასამთავრობო ორგანიზაცია მოუწოდებთ მას, რომ დაუყოვნებლივ გადადგეს თანამდებობიდან. ჩვენ არ უნდა ყავდეს სახალხო დამცველი, რომელიც მხოლოდ სექსუალური უმცირესობების, მხოლოდ რელიგიური უმცირესობების უფლებების ხარჯზე უნდა ლახავდეს ჩვენი მართლმადიდებლების უფლებებს. სამწუხაროდ ეგ ბედნიერება არ გვაქვს ჩვენ, რომ უჩანანუაშვილს შეხვდეთ ხოლმე. ხო, არის ესეთი კასტა, რაღაცა გარკვეული არასამთავრობო ორგანიზაციები და საზოგადოებრივი ორგანიზაციების, რომელსაც აქვს ბედნიერება, როგორც უჩანანუაშვილს, ისე სხვა თანამდებობის პირებს შეხვდნენ ხოლმე. სახალხო დამცველის ანგარიში ასახული სხვადასხვა შეხედულებები სწორედ კონსტიტუციურ პრინციპებს ეფუძნება და მასში რელიგიური ან ეთნიკური დაპირისპირების ან შუღლის გამომწვევი რაიმე შეფასებები და შეხედულებები არ არის. 2015 წლის ანგარიში არაფრით განსხვავდება ამ მიმართულებით 2014-2013 წლის ანგარიშებისგან. ზუგდიდში 67 საოლქო საარჩევნო კომისიაში 53 და